მე პირადად პრობლემას არ მიქმნის გარევაჭრობა ხალხს, როგორც შეუძლია ისე შოულობს თავის სარჩენ ფულს და რა ვიცი, ალბათ რომელ ორგანოებსაც ევალებათ, რომ უნდა მოაწეს რიგონის, რომ ძალიან ზედმეტი არ მოვიდეს ან ტროტუარზე გასავლელი ადგილდეტოს, იმათ უფრო ალბათ ძალონები, პატრული არეგულირებს მე რამდენადაც ვიცი მაგას. ქალაქის მერიამ უნდა დაადგინოს ეგე, ჩემი რა ისაა, რა ვიცი. თუ თქვენ თუ გიქნის პრობლემას ეს ტროტუარებზე? გააჩნია ზოგან მეტია. ანუ რა გულის? გულისობ, რომ უნდა იყოს ის ფართი რაც აქვს, მაგალითად. არ უნდა მოიტანოს გარე. არ უნდა იყოს გარე ვაჭრობა და ქალაქის მესეურებმა უნდა დაარეგულირონ. მე არ მომწონს, იმიტომ რომ იმტერება, ჯერთი ეს მანქანები არაეკოლოგიურია. არ მომწონს. ქალაქში გადატვირთულია მოძრაობა მანქანებით და ბავშვები სკოლიდან როცა მოდიან განსაკუთრებით დაბალ კლასელები, დაწყებითი სკოლის კლასელები, ისინი ფიზიკურად ვერ დადიან ტროტუარზე. მე თვითონაც დიდი ვარ და ორ ადამიანს გზის აქცევა უჭირს. რაც შეეხება პროდუქტებს, მე ვიტყვი რომ გარევაჭრობა საერთოდ არ უნდა იყოს ამ საკვებ პროდუქტებზე, იმიტომ რომ არის ათასნაირი ბაქტერია, არის მტვერი, არის სიბინძურე და მე ვთვლი რომ შენობაში უნდა იყოს იზოლირებული განსაკუთრებით კვების პროდუქტები. პირველ რიგში იმტვერება პროდუქტი, მე ამ პროდუქტს ისევე ჭამე ზოგი. არ უნდა იყოს, რომ აქ ხა მანქანების მოძრაობა ძალიან ჭირს და ადამიანებსაც რა თქმა უნდა საშიშროებაა. ასე არ მიქნეს, ეხა ხალხი იმდენად არის გაჭირვებული, რომ ნამდვილად აღარ იციან რა გააკეთონ ის ირასე ჟამონ და ამიტომ რა ქნან ეხლა. ორი კაპიკი ჭირდებათ იმისთვის, რომ გარეთი ვაჭრონ და რაღაცა შეიტანონ ოჯახში, ხო თუნდაც. ზოგი სტუდენტი ყავს შვილი, ზოგი რა ვიცი რა ყავს და მე ნამდვილად არ მიშლის არანაირი პრობლემას. უბრალოდ მაგათვის თუ ცალკე გამოიყოფოდა ადგილი, უკეთესი იქნებოდა, იმიტომ რომ ტროტუარზე გავლის საშუალება ხანდახან არ არის.